გამარჯობათ მეგობრებო, თუ თქვენ ლექციაზე შემოსვლა და გაგვიანდათ, ყოველ სამშაბათს 11 საათზე ვატარებ და მიკავშირდით და ხელახლა გამოგეგზავნით შემდეგი სამშაბათის ლინკს. ეხლა კი ეს ძალიან მოკლედ მინდა ჩავწერო მხოლოდ ერთ ბანკნოტზე, რომ დაახლოებით წარმოდგენა გქონდეთ როგორი სახით, ან თქვენ თვითონაც შესაძლოა ლექციის გარეშე დამოუკიდებლად გადაწყვეტოთ ამ ყველაფრის შესწავლა. მოკლედ, ამ ჩვენი ლექციებს საფუძვლად დაედო, ის რომ ეროვნულმა ბანკმა განაახლა კანონების შესახებ, რომ არ შეცვლილებები შევიდა კანონში რაღაც პუნქტებთან დაკავშირებით, რომელსაც ლექციაზე განვიხილავთ. ეხლა კი ვიტყვით, რომ ეს ადრეც ესე იყო, მაგრამ ეხლა უფრო მეტი ყურადღება ექცევა და მოწმდება. არ დაიშვება სალაროსთან პირი, რომელსაც არ აქვს ბანკნოტების დამცავი ნიშნების შესახებ სწავლება გავლილი. ეს დამცავი ნიშნები საჯაროა. თქვენ შეგიძლიათ უჩემოთ, თქვენითაც ნახოთ. აი შეხედეთ, შედიხართ ეროვნულ ბანკის საიტზე, შედიხართ ბანკნოტებში, შედიხართ ლარში. აქედან თან ბანკნოტებში აქ წაიკითხავთ ლარის ისტორიას, რომელიც ძალიან დახვეწილად და კარგად არის ეროვნული ბანკის მიერ ამ საიტზე წარმოდგენილი. ამის შემდეგ უკვე დეტალურ ინფორმაციას, ესე იგი, ნახეთ. ეხლავე ჩაიტვირთება. გადადიხართ უკვე ბანკნოტებზე და ბანკნოტებზე აი რაც აქ არის, ნახეთ, მაგალითად შეხედეთ დამცავი ნიშნები მოსახლეობისთვის, სპეციალური ხელსაწყოებისთვის. ჩვენს ლექციაზე განხილულია დამცავი ნიშნები მოსახლეობისთვის. აგერ ეხლა დავიწყოთ მაგალითად დამცავი ნიშნები ხუთლარიანისთვის. დავდგეთ ზედა ნიშანზე. ხედავთ რა კარგი განმარტებაა, ნიშანი სუსტი მხედველობის ადამიანებისთვის. ბანკნოტის წინა მხარეს, როგორც მარცხნივ, ისე მარჯვნივ, ნახეთ, თან სასურველია ამ დროს ხელში გეჭიროთ კიდეც თქვენ ეს ბანკნოტი და მართლაც თქვენი თვალით დარწმუნდეთ, რომ როგორც მარცხნივ, ისე მარჯვნივ დატანილია ერთი ხაზი. ეს რელიეფური ნაბეჭდია, რომელიც ხელით შეხებითაც შეიგრძნება. ეს არის ნიშანი სუსტი მხედველობის ადამიანისთვის. აბა შემდეგი ნიშანი ვნახოთ, რა არის? ოპტიკურად ცვალებადი საღებავი. აბა დახედეთ აი ამ ნახატს, ნუ ამითი აღარ წავიღებ დროს, ოპტიკურად ცვალებადი საღებავი, რომელიც მართლაც თუ დააკვირდებით სხვადასხვა კუთხით გადახრისას, ფერს იცვლის ოქროსფერიდან მეწამულში. შემდეგი ნიშანი არის წყლის ნიშანი, რომელიც გამჭოლ შუქზე გახედვისას, აი ესე გამჭოლ შუქზე გახედვისას ჩანს პორტრეტი. ნუ რა თქმა უნდა, რომ თქვი რომ იქ სათითაო ბანკნოტზე ნახეთ არის ასევე ვიზუალური ელემენტები. ამაზე მე არ შევჩერდი რომ აქ გამოსახულია ივანე ჯავახიშვილი და ასე შემდეგ, რა ფერია ეს მეორე მხარეს, როგორია. ეს რა თქმა უნდა გულდასმით უნდა წაიკითხოთ. ამის შემდეგი არის, ეხ ესეც ნახეთ რა კარგი და ისაა, უნდა გითხრათ რომ ერთ-ერთი ძლიერად დაცული ბანკნოტია ჩვენი ბანკნოტები, არა მხოლოდ ხუთიანი ყველა, და საკმაოდ კარგი დამცავი ნიშნები აქვს, რომელიც ადვილად დასამახსოვრებელია, მეორდება ყველა ბანკნოტზე. აი ერთივე ესე იგი მთლიანობაში ხუთლარიანის დამცავი ნიშნები თუ იცი, უკვე შეგიძლია რომ ადვილად მიაგნო ამ ნიშნებს სხვა ბანკნოტებზეც. ცხადია რომ იმას უბრალოდ სხვა ნომინალი ეწერება, ხო? აგერ ეხლა ეს ამ იამ ნიშანს ქვეთ ანხვედრი გამოსახულება, ანუ გამოსახულების ამ 10-იანი ეხლა შეცდომა პაციენტია, 5-იანი უნდა ეწეროს, მაგრამ ნუ იდეა ხომ გასაგებია, თქვენს ფულზე თუ გახედავთ, იქ დაინახავთ რომ ნამდვილად 5-ლარიანზე 5-იანია წარმოდგენილი. ეს თანხვედრი გამოსახულება სხვადასხვა წინა მხარეს და უკანა მხარეს სხვადასხვა ნაწილებია და ერთად გახედვის დროს ერთიან გამოსახულებად აღიქმება. რელიეფური ნაბეჭდი, ეს ყველაზე ხშირად ხოლმე ნაკლები განათების პირობებში, ან თუ არ გინდათ რომ აი ესე ძედაც შესამჩნევი იყოს რომ ფულს ამოწმებთ, ეს მას ჩვევად უნდა გქონდეთ, მას ვის ფულთან მუშაობს, და აი აქ მლოყის არეში ყრიმალთან პორტრეტზე გაუსვას ხელი, თითით ადვილად შეიგრძნობა. ერთ-ერთი ძალიან ესეთი ნიშანი, რომელიც ასევე დამცავი ნიშანია, ქვია გაფარული გამოსახულება. დახრილი კუთხით, აი ესე ვერტიკალურად თუ დაიჭერთ თანხას, ადვილად დაინახავთ, რომ აი აქ ბეჭის არეში მოცემულია ეს ხუთიანი, რომელიც მას როგორც გითხარით, უბრალოდ ცოტათი შესაძლებელია სხვადასხვა ადგილზე იყოს სხვადასხვა ბანკნოტზე, მაგრამ ესენი აქ წარმოდგენილია. შემდეგი ეს არის ნახეთ ჰოლოგრამა.
ეს არის ვერცხლის ფერი, ფერით წარმოდგენილი, რომელიც სხვადასხვა ეფექტს იძლევა დახრის დროს და იქ არის გამოსახული რუკა, პორტრეტი და თვითონ ნომინალი. შემოაბრუნებთ ამ თანხას და აი მეორე უკანა მხარეს მხოლოდ სამი ნიშანი გვაქვს. ეს გვაქვს ყველა ბანკნოტზე. პირველი არის ირისისებური ზოლი. შეხედეთ ეს ბანკნოტის ზედაპირზე ესეთი გამჭვირვალე საღებავით შესრულებული გრაფიკია. გრაფიკა, სადაც არის გრაფიკული გამოსახულება, მერე ხუთიანი, ანუ ნომინალის აღმნიშვნელი ციფრი. შემდეგი ნიშანი არის მოიცათ აი ეს მინდა გაჩვენოთ ვერტიკალური დამცავი ძაფი, რომელიც თუ თქვენ ესე დახედავთ ჩვეულებრივ წვეტილი ძაფის არის, მაგრამ გამჭოლ შუქზე გახედვისას ის ერთიან ზოლად გადაიქცევა. კიდევ ვიმეორებ, ყველა ბანკნოტი ასეა. ამის შემდეგი არის დამცავი ბოჭკოები, რომელიც ქაღალდის სხვადასხვა ფერდაში, ანუ ეს ხო იცით, რომ ლეიერსებად არის დაბეჭდილი, ხო? ჩატანილი არის სხვადასხვა სიღრმეზე წითელი ფერის ბოჭკოები. ასე რომ, იმის და მიხედვით თქვენ 10-იანს დაიჭერთ, 20-იანს დაიჭერთ, 50-იანს დაიჭერთ თუ 100-იანს დაიჭერთ, აი ამ ბანკნოტებს ადვილად მიაგნებთ და თან გაიარეთ კიდეც ესენი. მე ეს ბუკლე ვიდეოა იმიტომ ჩავწერე, რომ გამოსაგზავნად ადვილი ყოფილიყო, რომ ვინც ვერ დამესწრება, ან უფრო ხშირია ხოლმე შემთხვევები, დაგვიანებით შემოდის. თუმცა მაინც საჭირო ლექციაზე დასწრება, მით უფრო საჭიროა, რომ ამის დამადასტურებელი სერტიფიკატიც იქონიოთ ჩვენ, ამასაც გავცემთ ლექციის დროს, ლექციის დასრულების შემდეგ. რომ თქვენ კანონის ეს მოთხოვნა, რომ დაუშვას ისეთი პირი, რომელსაც სწავლება აქვს გავლილი, ამის მტკიცებულება თქვენ ასევე კონდეთ. მე ერთ-ერთი მთავარი, რომელსაც ამ ლექციაზე განვიხილავთ, არის დაზიანების ხარისხები. დახეთ, თანხებს აქვს პირველი, მეორე, მესამე ბანკნოტებს სახის დაზიანება. და იქ მოლარემ აუცილებლად უნდა იცოდეს, რომელია პირველი სახის დაზიანება და თურმე ფიზიკურ პირს უარი უთხრა პირველი დონის დაზიანებაზე, უფლება არ აქვს. აი შენ თვითონ შეგიძლია არ მიიღო მესამე და მეოთხე დონის დაზიანება, ან მეორე დონის დაზიანება, მაგრამ პირველი დონის დაზიანება აუცილებლად უნდა მიიღო, მაგრამ შენ არ უნდა გასცე. ანუ პირიქით შენ ან ბანკში, ან ეროვნულში უნდა მიიტანო, რომ ნელა-ნელა ამოვიდეს დაზიანებული ბანკნოტები ხმარებიდან. მე კიდევ მნიშვნელოვანი რასაც ვამბობ ლექციაზე არის ის, რომ როდესაც თქვენ თქვენს დამცავ ნიშნებს ვერ იპოვით ბანკნოტზე, ვალდებულება გაქვთ რეკოთ 112-ში. აი ესე ბუკლეტ, ვინც დაგვიგვიანა ლექციაზე, ეს მათთვის ჩავწერე. აბა წარმატებებს გისურვებთ, დამიკავშირდით თუ თქვენ ამ კურსზე დასწრება გინდათ, ან რაიმე კითხვები გაქვთ. მადლობთ.